მოგესალმებით. ეს თოლიანი უსია. მე კი მისი წამყვანი ანაბერია ვარ. დედის დღეს აღნიშვის ტრადიციას დიდი ისტორია აქვს. ინგლისი ფაქტობრივად ერთ-ერთი პირველი სახელმწიფო იყო, რომელმაც ამ დღესასწაულისთვის გამოყო წელიწადის ერთი დღე. გერმანიაში ამ დღესასწაულის საფუძველი 1923 წელს ჩაეყარა. მისი მთავარი მიზანი იყო, რომ პირველ მსოფლიო ომში მონაწილე დედებისათვის პატივი ეცათ. ამის შემდგომ კი მაისის მეორე კვირას გერმანელი დედები ზეიმობენ დედის დღეს. საფრანგეთში დედის დღეს მაისის ბოლო კვირას აღნიშნავენ. ტრადიციულად ამ დღეს ოჯახის წევრები ოჯახურ სადილს აწყობენ. დედები საჩუქრად ყვავილების თაიკუსა და ღია ბარათებს იღებენ. საფრანგეთში დედის დღეს საფუძველი 1950 წელს ჩაეყარა. საქართველოში დედის დღეს 3 მარტია. იგი პირველად საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა ზვიად გამსახურდიამ დაარსა. დედის დღეს საქართველოში ქალთა დღე 8 მარტი უნდა ჩაენაცვლებინა, თუმცა იგი მაინც ცალკე აღინიშნება. ამ დღეს შვილები დედებს ტრადიციულად ყვავილებსა და ღია ბარათებს ჩუქნიან. ეს დღესასწაული დიდი სიტყვით და სიყვარულით აღნიშნეს ნიკო ნიკოლაძის სახელობის ნომერ 2 საჯარო სკოლის მე-5 B-კლასის მოსწავლეებმა და ამრიგებელმა მაკა ვაშაკიძემ. მოსწავლეებმა და კლასის დამრიგებელმა მოამზადეს ვიდეო კოლაჟი, რომელსაც მეც ვუერთდები. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩემს დედიკოსაც მიულოცო დედის დღე. დე, გილოცავ დედის დღეს და მინდა სულ ბედნიერს ხედავდე. შენ ჩემთვის ასოცირდები ყოველთვის, რადგან ყოველივით ლამაზი და მასი ხარ. გიძღვნი ლექს. დედა, შენი ჩახუტება ყველაზე ტკბილია. არ მიყვარს, როცა ვერ ხედავ. შენი გულის ტკენაც თითქოს ადვილია. მინდა მომეფერო, დედა. დღედაღამ ფოსფოსებ, დღედაღამ მხარს მიჭერ. როგორ არიღლები, ნეტა. დარცა და საფიქროს, ახლოს არ მაკარე, ჩემო საყვარელო, დედა. რაც მეტი დრო გადის, სულ უფრო მჭირდები, სულ უფრო მეტად და მეტად. შენი ჩახუტება ყველაზე ტკბილია. მინდა დიდხანს ვყავდე, დედა. დე, დედა, დედიკო, მიყვარხარ. დე, შენ ჩემთვის ვარ და ასოცირდები, იმიტომ რომ ვარდივით ლამაზი და ეკლიანი ხარ. მინდა მოგიძღნა აი ეს ლამაზი ლექსი. შეხარ ჩემი სული გული, სილამაზე მზე და უდიდესი სიყვარული, დედა, დიკო დედა, შენი ვერწმენიცავს ლოცვის მადლი, სულ თან დევს და მაძლიერებს სითფოდ მოდის, დედა, დიკო დედა, მიყვარ. დედა, შენ ასოცირდები იასთან, რადგან იასავით ნაზი და ლამაზი ხარ. მე მინდა ლექსი მოგიწმო. დედა, მამულის დროში მკერავი. დედა ზრუნვაა, დედა ფერება. ისეთი ლექსი ვერ თქვით ვერავი. დედას რომ მართლა შეეფერება. დე, დედა, დედიკო, მიყვარხარ. შენ ჩემთვის ასოცირდები ანგელოზად, რადგან შენ ჩემი მფარველი ანგელოზად. ამ ლამაზ ლექსს გიცხრი შენ. ზოგჯერ თუ სევდა დანის ნაცვალე, ვერ დაიოკებს ცემლებს ჟინიას, ნუ შეგაშინებს უძირო ღამეს, ვიდრე დედაკავ ნუ გეშინია. თუ გაგიხულებს მეწყერი ფერებს და ზამთრის უსხი მხებზე დაგატოს, გულს ნუ გაიტევ, რა ვუყოთ მერე ძედის გული და კართა გაგართო. ნუ შეგაშინებს მეხი ერთ, მეხი უფესო ხეებს ერევა, ვიდრე დედაკავს შენ ხარ ძლიერი, ვიდრე დედაკავს ვინ მოგერევა. ჭირთათ მენა და დიდი იმედი, დედა სიცოცხლის ფარსაჩინია, ვიდრე დედაკავს ხარ ბედნიერი, ვიდრე დედაკავს ნუ გეშინია. დედა, შენი თუ ამაყო, შვილების აღზრდა ყველაზე დიდი გამბედაობა. ერთადერთ სიყვარულს, რომლისაც მე ნამდვილად ჯერა, ესაა დედის სიყვარული შვილებისადმი. დედა, დედიკო, დე, მიყვარხარ. ჩემო საყვარელო და ტკბილო დედა, შენ ჩემთვის ასოცირდები ენძელასთან, რადგან შენც ისეთივე ლამაზი და ნაზი ხარ, როგორიც ენძელა. მინდა მოგილოცო 3 მარტი და მოგიწმი ლექს. როცა შენ ღამე ტკილცისებს ხედავ, ან საოცარი კოშმარი გიყვებს, ის მოვა, ჩუმა, ნაზად დაგხედავს. მთელი ცხოვრება ის შენზე ფიქრობს, როცა ყველაზე მეტად გიჭირდა და რიცოდი რა უნდა გექნა, მას გაცილებით უფრო უმძინდა, გამოსავალი უნდა და ეთქვა. დედა ერთი ამ ქვეყანაზე, ერთია როგორც ქრისტე უფალი. დედიკო მოგცა შენ სილამაზე, მანვე გათხადა თავის უფალი, და რომც დაიქცეს სამყარო მთელი, ედემში სომა მიიღოს ღმერთმა, თუნდაც ჯოჯოხეთს გამოკრა ხელი. დედიკო მაინც იქნება შენთან. დე, დედიკო დედა, მიყვარხარ. დედი დედა, სულ ვინდა და მეთქვა, ჩემი სიცოცხლე ხარ, ჩემი გულის ფეთქვა. დე, ახლა მოგიწმი ლექსი.
დედა სიცოცხლის მარტის მზეწალა, დედა სიცოცხლის სამომავალი, დედა ერთი ამ ქვეყანაზე, დედის გული ხომ განდივით პეტკოს, დედა, დე, ძალიან მიყვარხარ. დედიკო, შენ ჩემთვის ასოცირდები ყვავილთან, რადგან მასავით ცურნელოვანი და ლამაზი ხარ, მინდა ლექსი მოგიცმა. ყველაზე ლამაზო, ყველაზე კეთილო, მუსწყვები მალმალე პატარა დედილო. მე მინდა ყოველთვის იცინო ლამაზად, ნებისად გივიდეს, მე ვეტყვი მამასაც. თავზე რომ დამცქერი, ზრუნვით რომ მებლები, ახლა ვიქნები სულ შენი დამცველი. პატარა, ჯიუტი, თუ ყავდი აქამდე, ხომ უკვე დიდი ვარ, დარდები გაფანდე. დამჯერეც ვიქნები, გამგონეც ვიქნები, ოღონდაც ნათელს უგზნო იხლი ფიქრები. თუ რამე ვიტკინე, მიშუშებ ალესი, ახლა მე გაკოცებ მაგ ლამაზ თვალებში. დე, დედა, დედიკო, მიყვარხარ. დედა, გილოცავს ამარჩ, შენ ჩემთვის ასოცირდები ყაყაჩოსთან, რადგან ყაყაჩოსავით ლამაზი ხარ, მინდა ლექსი მოგიწვა. დედო, სიცოცხლის დიდო საწყისო, დედო, სიცოცხლის ბურჯო მაგარო, ეს გული შენი გულით ხარისოს, შენი თვალებით ხედავს სამყაროს, შენ ფერად აყვანს ღირკილებინს, შენ დამღეროდი ნანას მზეშინს, რამდენი ხანი არ გძინებია, რომ ჩემთვის ზილი გესწავლებინო, შენ ჩემი ხელი ხელში გეჭირა, არ შორდებოდი წუთით საათით, რომ სიარული გესწავლებინა. დე, დედიკო, დედა, მიყვარხარ. დედა ჩემთვის ასოცირდება გულთან. გული ხო ადამიანის ისეთი ორგანოა, რომლისგან შეცხოვრება შეუძლებელია. ასევეა დედაც. დედა, მინდა ეს ლამაზი დღე მოგილოცო, გისურვებ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, უვლებ სიხარულს. დე, მინდა მუდამ ასეთი ლამაზი მყავდე. დედას, როცა შენ ტკბილ სიზმრებს ხედავ, ან საოცარი კოშმარი გიპყრობს, ის მოვა, ჩუმა, ნაზად დაგხედავს. მთელი ცხოვრება ის შენზე ფიქრობს, და როცა ყველაზე ძლიერ გიჭირდა, დაარიცოდი რა უნდა გექნა, მას გაცილებით უფრო უმძიმდა, გამოსავალი უნდოდა ეთქვა. დედა ერთია ამ ქვეყანაზე, ერთია, როგორც ქრისტე უფალი. დედიკო მოგცა შენ სილამაზე, მანვე გაგხადა თავის უფალი, და რომც დაიქცეს სამყარო მთელი, ედემშიც რომ აღარ მიგიღოს ღმერთთან, თუნდაც ჯოჯოხეთს გამოჰკრა ხელი, დედიკო, მაინც იქნება შენთან. ჩემთვის დედა ასოცირდება მზესთან. დედა ჩემთვის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია. როგორც მზე არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი ყველა სულთქმონისთვის დედამიწაზე. დედა მზესავით ასკიებს სითბოს და სინათლეს, რომელიც მემატვობს და გზას მინათებს. დედა, ლექს გიწვი. დედა, ყველაზე ნაზი არსება, სანუ ყარი და ძალზე ცაქები. ყველაზე მეტად ვისაც ვაქებდი, ეს შენ ხარ ჩემო დედიკო დედა. თვარი შუქზეც კი ძლიერ ნათობი, ყველაზე წმინდა და ძლიერ სანდო. დედა ხარ კარგი და მისაღები, მუდამ ერთგული ჩემს გვერდში მდგომი. სული სიწმინდით ახსავსე ქალი, უტყუარი და სანთლი ცაძებნი, ის ვიზეც მუდამ დამრჩება თვალი. მისაბაძი ხარ ჩემო დედიკო, ყველაზე წმინდა, ერთგული, კარგი, და გისურვებდი, რომ საუკუნოდ ყოფილიყავ ასეთი ნაზი. დე, დედა, დედიკო, მიყვარხარ. საყვარელულად გმილო დედა, შენ ჩემთვის ასოცირდები ვარდთან, რადგან ვარდივით ლამაზი ხარ, მინდა ლექსი მოგიწყო. დედა, მამულის დროშის მკერავ, დედა ზრუნვა, დედა ფერება, ისეთი ლექსი ვერთქვით ვერავ, დედას რომ მართლა შეეფერება, დედის გული ხომ ზღვაზე ვრცელია, შვილისთვის დნება, როგორც სანთელი, წყაროზე წმინდა, დედის რემლია, დედის ღიმილი, მზეზე ნათელი. ეს ორი სიტყვა, დედა, აკვანი, არის სიმბოლო ერის ბედისა, დედა ვადიდოც მას ცვეთ აყვანი, ეს ადგაგრძელოც იყოს დედისა. დედა, სიცოცხლის წყაროა დედა, დედა ლექსია ალალა თქმული, დედის თვალებში მზის ღიმილს ხედავ, დედის მკერდში ზგერს სამშობლოს გული. დედა, მუდამჟამ გასახარელი, შვილის ალერსით გვათბობს გვანაზებს, დედაზე ტკბილი და საყვარელი, არაფერია ამ ქვეყანაზე. შენ ასოცირდები იასთან, იასთანაც ლამაზი და სურნელოვანი ხარ, მე შენ მოგიცხნე ლექსი. ქალი ბევრია ამ ქვეყანაზე, მაგრამ დედა კი მხოლოდ ერთია. დედა ერთია, ვიდის ამ მნიშვნელობით უკვდავება,
ვით უკვდავება და დედა ერთია ქვეყანაზე ომის დაწყება, ეგ იგივეა დედას ესრიან. ახასლანდი ვით შორდება ძველი, ცხოვრების გზაზე ვის არ შეცვლიან. არ გაჩვენილა დედის შემცველი, სილამაზე და დედა ერთია. დედა ერთია ვით შინანული, ვით სპიტაკი და დედა ერთია სიკვდილისათვის. დედამ ნათესა ეგ სილამაზე და საბაბიდან ასაც ერთფიან, ქალი ბევრია ამ ქვეყან, მაგრამ დედა კი მართლა ღმერთია. მიყვარხარდე დედიკა დედა. ჩემო საყვარელო დედა, შენ ჩემთვის ასოცირდები იასთან. იასავით ლამაზი და ნაზი ხარ. ლექს მოგიწუნი. ყველაზე ლამაზო, ყველაზე კეთილო. ნუ წყრები მალ-მალე პატარა დედილო. მე მინდა ყოველთვის იცინო ლამაზად. ნებივრად გივლიდეს, მე ვეტყვი მამასაც. თავზე რომ მევლები, ზრუნვით რომ დამცქერი. ახლა მე ვიქნები სულ შენი დამცველი. პატარა, ჯიუტი თუ ყავდი აქამდე. ხომ უკვე დიდი ვარ, დარგები გაფანტე, გამგონეც ვიქნები, დამჯერიც ვიქნები, ოღონდაც ნათელ შუქსნული ღლი ფიქრებით, თუ რამე ვიტკინე მიშუშე ბალერსით, ახლა მე გაკოცე მაგრამ ას თვალებში, დედა, დედიკო, მიყვარხარ. დედა, სიცოცხლის წყაროა დედა, დედა ლექსია ალადა თქმა, დედის თვალებში მზის ღიმოს ხედა, დედის გულში დგერ სამშობლოს გული. დედა, ვიტყვი და გული ინათებს, დედის სახელი მზით ნაკარგია, დედა სიმართლე, დედა სინათლე, დედა ყოველი რაც კი კარგია. დედიკო დედა მიყვარხა, გელოცავ სამ მარტს. დედა, შენ ასოცირდები იასთან, იმიტომ რომ იასავით ნაზი ხარ. მე ლექსი მოგიმზადე. დედა, სიკეთის წყაროა დედა. დედა ლექსი ალალად გმული. დედის თვალებში მზის ღიმულს ხედავთ. დედის კერჩის გარ სამშობლოს გული. დედიკო დედა, სიკეთის წყაროა დედა. დედა ლექსია ალალად გმული. დედის თვალებში მზის ღიმილს ხედავ. დედის კერჩის გარ სამშობლოს გული. ვიტყვით და გულში ინათებს. დედის სახელი მზით ნაკარგია. დედა სინათლე, დედა სიმართლე, დედა ყოველი რაც კი კარგია. დედიკო დედა მიყვარხა, გილოცავ სამ მარტს. დე, შენ ჩემთვის ასოცირდები ანგელოსთან. ახლა მე შენ მოგიზღვნი ლექს. ჩემო ლამაზო დედიკო, როგორ მიყვარხარ როგორ, შენს დარეგებას გავიგებ, არ დამიღონდე ოღონდ. ლამაზ გაზაფხულს მოგიყვან, დაგაგახარებ ძლიერ, მოგეფერები მოგართვენ ენძელებსა და იებს. დე, დედიკო დედა, მიყვარხარ. ჩემო საყვარელო მშობლებო, უერთდები ჩემი პატარების მილოცვას და მინდა დიდი სითბოთი და სიყვარულით მოგილოცოთ ქალისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი დღესასწაული. დედის დღე. ყველაზე დიდი დედა ღვთისმშობელია და გისურვებ ღვთისმშობელი ფარავდეს თქვენს დედაშვილობას და ისეთივე ხანგრძლივი, უწყვეტი და ხანიერი ყოფილიყოს, როგორც ეს სამყაროა. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩემს დედასაც მივულოცო დედის დღე. დედიკო, დედა, დე, მიყვარხარ. დღეისათვის სულ ეს იყო. კეთილი სურვილებით მომავალ შეხვედრამდე.